მოკლედ მეგობრებო, ჩემი ხმა ძალიან ტრაქტორი. ჩემი კარგად უნდა ისმოდეს. შენი კარგად. გამგახარ. მათიანი გამომდინარე შენც უნდა ისმოდეს. დღეს გავაკეთებთ კეთს. ვეჭი დაწყებულია რა, დაკარგულია. მოკლედ გავაკეთებთ სამი სვლა incline bench press. აბათ სამი სვლას. არ აქვს, არ აქვს. სამი სვლა incline bench press გავაკეთებთ. ვეცდებით მაქსიმალური წონით. რა. 70 გადავეტყო მარტო. ის არის 70. ისე ვერ ვმზადებ კიდე იგივე 700 000 კილო. 70 და მიქიდან გამომდინარე რომ ჩვენ როგორი დუო ვართ, იცი? მე ცოტა მოიცადე. ესე იგი, მაგას ვიძახი. ხო, რაღაც ეგეთი. ეს საქონელია. პირდაპირ მნიშვნელოვანი. როგორ წაიღებს? მე 15 გავაკეთე. მე გავიგეთებ და გეტყვი რა შვებ, იმიტომ რომ დღეს 70 ამოვიტანე მე უარი. ესე იგი, ახო, თან დღეს ბექას გაკეთებული აქვს. კეთს ვაკეთებ მეორე ჯერ, ანუ ძალიან მიყვარს ძუძუები კონკრეტულად. წავიდა. ოპა. სანამ ზედა არ დაეცემა ხელს არ ვკიდებ. მიდი. მიდი. სხვაერი. რამდენი გააკეთე? 15. აა, ოკეი. მე აერია რაღაც. ასევე კიდევ ეს დაკავებულია. მე 12-დან 22 წლამდე გოგონები. ხო, ვინმეს თუ გონიათ რომ ვიცით რას ვაკეთებთ. ოპა. სისხლი გამიჩერდა ხელებში, მალე უნდა სისხლი არ ვარ, შენ ვარ და. შენ არ გაჩერდა მთავარი. ჩაიტანე, ჩაიტანე, გაჩერდა. ფეხები 50 კილო უნდა ერთ მხარეს ზონა რაღაც 155 ნახევარი და მაგარია. რამდენი? 12. დღეს დილით 8 ძლივს ვქენი. მაგით. 100-აც დავბენჩავ. აი. აი უეჭველი. შემდეგ ვიდეოს თან ისმის. შემდეგ ორ შაბათს ხო, ვერავინ ვერ გადაგარჩენს რო ვერ დავბენჩავ. შემდეგ ორ შაბათს ამით დავბენჩავ. მე 107 ნახევარს. ია. ხო, არა, მაგარია. წავიდა. ლელა. კარგია, კაია, კაია. კარგი. მიდი. მიდი. ეს კიდე ერთი, ორი კიდე. მიდი, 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 წამოიგე, წამოიგე. ერთიც. წამოიგე, წამოიგე. ეგ არის, კაი. კაი. ესეთი. რამდენი უნდა ქნა? 12. 12 არ უნდა. Come on. 8 მაინც რა. 8 მაინც. რა ცადა. ორი კიდე. კიდე კიდე ეს. მე მიწოდე. ბოლოს წინ ამეტანა, ხელი არ მიქნია. აჰა. კი. მე ვხურდები ჯერ. იმდენი შენ გაგარ. ოპა. მე მგონი ძიმია. ერთი. ორი. სამი. ორი. აი ხარ. ეგრე. ეგრე. არ გეხმარები მიაწ. ამოიღე მე. მე. ეს კაი იყო უკეთესი გამოიღე გამოიღე. აი დადე ვერ არ ვიცი. მშვენიერი. ეხა გადავდივართ. ფორმები დამიჭიმა ერთი ეგ არის და მაგიტო ვერ ეგ არა, ეხა გადავიდეთ უნდა ჩვენ flat dumbbell bench press-ზე. და დატოვე. კარგი. შემდეგი ვარჯიშიდან შემოგიერთებით. ერთი მოძრაობა იქ თუ გავაკეთებ, მეორე სადღაც სწორს, ხო ეგრეა? ხო, უნდა გავასწოროთ კვლავ არა ეს. ამიტომ იქიდან გამომდინარე რომ bench-ი არ იყო თავიდან თავისუფალი გავაკეთეთ incline. შენ არ ჩახარ ეხლა გვიწევს, ხო, არა, ეხლა ჩვენ ვართ. ეხლა გვიწევს აქედან გამომდინარე flat ზედაპირზე გაკეთება. Farmer walk-ი გააკეთა ჩვენმა ძმამ. მაგრამ ვერ წამოვიღებ გონია. ვერაფერი ვერ გაქვს, მაგრამ შენ კერპა. რას ვერ წამოვიღებ? ამი. დავაი. ორი გაჩა. მე გარი. ხო. აი მე ძალიან მძიმეა. ხო. აბა აბა აბა. მძიმე არა. შენ კარგი კარგი. შენ კარგი კარგად. კარგი. ვიცი. თუ დიდი ძნულები გინდა, პენალივთინს უნდა შეეშვი, ხო? ბოლო სეტზე შეიძლება. ბოლო სეტზე კიდე ხო. ბოლო სეტზე შეიძლება ცადო. აქა ვართ. დავიწყეთ მალე რომ გადავიდეთ იქით, სწრაფად. აი მე მედი ჰოლა. არა, შენ რო გინდა? აი მე და მეორე მაშინ. ძალიან ცოტა გვიან ძალიან არა. ცოტა დაგაგვიანე, უკვე დადებული მქონდა. მოდი. კაი. მერე ბოლომდე არ გამუშავო ხელი. არ არის ავანგებული. არ უნდა. არ გეხმარებ. ფორმა მიხედავს. გადაიტანე. ოკეი. ამას ტელეფონი გამო. გავუშვი. არ უნდა გატე. და დავიწყე. ვოუ! ნო? მალე მალე ო ბოს. წავიდა. 12 უეჭველი, წავიდა. 4 5 6 7 7 8 სწორად წამოიდე. 9 10 შიგნით. გადაიწყვე. და მიეცი. წავალ ფუშ მომენტებს მოვჭით. მოიცა ეს ტელეფონი ტრაკში გავიკეთე ვერ წა. ეგ არ. ოუ. ჩვენ მოხდა ვართ, იმიტომ რომ უფრო მოდის რა. მეტი მძიმედ შეიძლება ბრო. რატომღაც fly movement-ი მაქვს ძალიან სუსტი, არ ვიცი რატო. მაგრამ დარტყმა მაქვს ძლიერი, რატოა ეგ? აგიტოვებ კიდევ მერე. ვიდეოში ხო არ ჩავე. არა, რასა პრობლემა. პირიქით. ოკეი. ცოტა უკან გადი, შიშიმა, სად გამოხვედი? გავიდა დარბაზის ბოლოში. აი ეგ. კერძი კაია, კარგად წამოიღო. დაიხარ. სქვიზი გააკეთე ბოლოში. ჩქარა არ ამოიტანო. დაკარი, ამოიტანე. შეკარი, ამოიტანე. ნელი მუვმენტი ქენი. That's what she said. Go, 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 go. კაი, კაი, კაი. ნახე როგორ რაღაცა ბოლოს რო აკეთებ დახურვა, სხვა. მერე ამოტანა, უცბად ჩამოტანა. ნელა ამოტანა, ჩამოტანა. ვინ არის ეს ჯეფ ლიპარდი ჩემი? მე ვითამ ეს დიდი ტრენერები რო არ იყო მე ისე 3 4 5 იალა 5 6 7 კარგი იქნება წესი და რიგი. ვიდეოში არ ვიცი ხმა რამდენად ისმის, წესით იმედია ძალიან არ დამიწურულებს, მაგრამ კარგი იქნება. ზოგადად ეს ვიდეოები დღეს გადავიღებთ, ანუ ორშაბათს ვიღებთ უკვე რა. მაგრამ როგორც ასეთი ვიდეოების დადება დაიწყება კვირიდან. მთელი კვირის განმავლობაში ყველაფერს გადავიღებთ თავიდან ბოლომდე და უკვე იქიდან კვირაში გავაგრძელებთ აკურთხს. ხო? უფრო ჩადი, უფრო. თავი არა, ტანი. დადროპე, დადროპე. რამდენი? 34. 27 ძალიან ცოტა იქნება. არა. ნუ მეგობრებო, რომ ესე fly movement იქნებოდა, მაგრამ არ არის. კიდე? არა, всё. სტეკები არ ყოფნის ხოლმე. აა, совсем. რო ხარ? აი. მიდი, მიდი, მიდი. აა, კაცში გვაფარებიან სამწუხაროდ. რამდენი? ერთი ძევით. ერთი მარტო? ხო. ძალიან მერე ძალიან ჩატეხე. აუ, იგივეა ჩემი. მიდი, მიდი, მიდი. ექვსი მაინც უნდა ქნა. ორი. სამი. ოთხი, მიდი. ხუთი. ექვსი. აი, უფრო. კიდე? ეხლა ერთი ორი წესია. ცოტა აუ, ძალიან fly movement ძალიან როიდ რეიჯი მქონდა ცოტა. წავიდა. მიდი. კარგი ხარ. მშვენიერი. მაგრამ უკეთესიც შეიძლება. მხოლოდ. ხო. მე რატომ მგონია რომ ამას ვერ გავაკეთებ ამ ტონას? აუ. ნელა. გაშალე კარგად. რომ გაწევა ქონდეს კაი, აი ეგრე. აი ეგრე. ზოგადად მთელი აზრი ის არის ვარჯიში, აი ესეთი ვარჯიშების, რომლებიც. ფუშში არ არის უფრო, აი ტრენაჟორზე ვარჩევია რომ მეტი 10-ზე მეტი ვერ ვქენი. მეტი ინერციის მიღება შეგიძლია და მეტი გაწევა აქვს კუნთს. მაგ დროს ზოგადად უფრო ზიანდება. კაი, არა და ფლაი მოვმენტი უნდა შემეძლოს ბევრი. ხო, პიცდები. ყველას უყურებს ძალიან უცნაურად დარბაზში, იმიტომ რომ ჩვენი დარბაზში ესეთი მასტები არ არიან. აუ, მკერდი არის გახილოს ეხა, მაგრად ამოიღო. ანუ ფაქტი კიდევ ერთი, რომ საერთოდ არ არის სავალდებულო ძალიან მძიმე წონა აწიო იმისათვის, რომ კუნთი განვითარდეს. ანუ სავალდებულოა უბრალოდ წონა კარგი იყოს, მძიმე, მაგრამ არა იმდენად მძიმე, რომ ეგო ლიფტინგი დაგჭირდეს და ფორმა იყოს სწორი. 11 ვქენი. ხო, ქენი. მე დავრჩა ერთი, ხო ხო? და ვამთავრებ. ნახე, ანუ ამას ვსწავლობ რა. თუ მათ მძიმე სეტი არის. ხო. ერთს მეც ვიზამ, მაგის ბევრს შევ. ფორმა შემისწორე თუ რამ. მეტი გაშლა შეგიძლია. ავწელი. კაი, არა, კაია. გაკეთე აი ეგრე. აი ეგრე. ბებირებები ქენი. ვერ მომაქვს. წამოიღე ცოტა, წამოგეხმარება. წამოიღე. კიდე? ცოტა ნაკლები დამეხმარე. არ გეხმარება ვაფშე. არ გეხმარება. დედას იცი ორ თითები მეთო პროსტა შენ წევდი. თითები არ ტყი? თავი დადე. აი არის რა. ოპა. არა, დატო.